მეორე მარიამ საბაიძე 8 წლის. ვსწავლობ მეთოთხმეტე საჩეო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა ცეკვა, თამაში და ხატვა. აქედან ყველაზე მეტად მოყვარს ცეკვა. უკვე 3 წელია ვცეკვავ აიში. მახსოვს პირველი დღე აიში რომ მივედი. არავის არ ვიცოდი, მაგრამ არ ნერვულობდი. ბავშვებიაც ცეკვამდნენ, არც ვარცხობდნენ, ყველა მემელოდებოდა. ჩემი ცეკვის მასწავლებელია ნინო ტღუში. ის არის ძალიან თბილი მასწავლებელი, კეთილი და ერთგული. ცეკვაში თული ის არის, რომ მოძრაობებს აკეთებ. ადვილი არის ის ცეკვა, რაც შენიცი და იმას რო კარგად აკეთებ. ჩემი საყვარელი ცეკვა არის აფხაზური. საყვარელი ერთი არის ეს. მე მქონდა 5 კონცერტი და ყველაზე მეტად მომეწონა მეხუთე. ეს კონცერტი იყო ქუთაისში, კარგად გავადეთ, კარგად ეცეკეთ და პირველი ადგილი წავიღეთ. მე მაგ 3 წელი საკონცერტო კაპა, აჭარულის, აფხაზურის და თიურულის. მე მინდა მქონდეს ცელდაკ წელი საკონცერტო კაპა. ჩემი გეგმა ცეკვასთან დაკავშირებით ასეთი. კიდე უნდა ვიცეკო 100 წელი. მე ასევე მიყვარს ხატვა და ხატვა ვისწავლი ჩემით. როგორ ვისწავლე და ჯერ ხატის სახლები, მინდორი და ასე ვისწავლე ხატვა. ზოგჯერ მეგობრებთან ერთად ვითვლი და ვხატვა. მე ვიცი სახლის ხატვა, ჭიქის ხატვა, კოკტეილების ხატვა და კიდევ მინდორის ხატვა და გოგონების ხატვა და პეპელის. ყველაზე ხშირად ხატავ სახლს. მე მინდა მქონდეს პრინცესას სახლი, იმიტომ რომ მეც პრინცესა გოგო. ჩემი საყვარელი ფერი არის წითელი და არ მეყვარს მწვანე. ჩემთვის კომფორტულია საღებავებით ხატვა. ჩემ ნახატებს იმიტომ არ აგროვებ რა ნერვები რომ ეშლება ყველი. ნერვები ყველაზე ხშირად მიშლება რომ ვერ ვხატავ ნახატან, ფანქარი გადაწყდება და მაგის გამო ფანქრებს ვისწრი და მაგითომ არ მეყვარს. ხატვა არ და ძალიან მეყვარს. ჩემი ნახატები არ გამეყიდია, მაგრამ გამიჩქებია. ყველაზე ხშირად ნახატებს შუქნიან დედიკოს. თავის ბაბა სულ მოაქვს შუქნები. შანშალ მოგაიცათ მომიტანა სახატავი ნივთები. წელს მინდა მომიტანოს ორბობლა და ველოსიპედი. ჩემი არის თავის ბაბა არის 101 წლის. მისი ნაძერი სახელია ბაჩი. მე რომ ნახატებს ყედზე ეღირებოდა 10 ლარი. ხოლე რაცა მაგძელთაცაც ხარჯავ ჩიფსებში და საჭმელებში. ბევრი ფული რომ მქონდეს მექნება სასახლე, გარეთაუზი და მანქანა. მე ვიქნებია 10 წელს ვეყიდი თეთრფერის ფიუჟენს. ჩემი სკოლა იმიტომ მეყვარს, რომ ძალიან კეთილი კლასელები მყავს, ერთგულები და კეთილები. მასწავლებლებიც იგივე, ერთგული მასწავლებლები და კეთილები. ჩემი კლასში ყველაზე მხიარულია ბარბარე ქამაძე. ყველაზე ცელი არის ნიკო, ყველაზე ჭკვიანია საერთო ცხოვრება. ყველაზე მშვიდი არის ნოკი. მე ვარ ყველაზე ლამაზი, მოსიყვარულე, მზრუნველი და კეთილი. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ნათია ანანიძე, იმიტომ რომ კეთილია, ერთგული და მზრუნველი. ბავშვები ყავს და ლამაზია. რო გავესწრები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი მზარეული. ეხლა მინდა რომ ვიყო 10 წლის, იმიტომ რომ ძალიან კარგია და დიდი ვიქნები. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო, მამიკო და ორი დაიკო. კიდე მინდა ვყავდეს ორი ძმა და ხუთი და. ჩემი დაიკო არის 12 წელს და ქვია მაგდა. ის არის კეთილი, მზრუნველი, მოსიყვარულე და ბოროტი. ბოროტი არის როცა ნერვებს უშლი მაშინ. მეორე დაიკო არის 2 წლის და ქვია მელისა. მელისა არის მტირალა, მოჩხობარე, ჭამს ბევრ საჭმას და არის კეთილი. ლამას. კეთილი და ლამას. მამიკო არის კეთილი, მზრუნველი, მოსიყვარულე და რასაც ეტყვი იმას შეგესრულებს. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი, მოსიყვარულე და რასაც ეტყვი შეგესრულებს. მე ვარ საშუალო დიე სახლისი. ასე იმიტომ გონია რომ სახლის დალაგება ზოგჯერ მეზარება და საჭმელების გაკეთება. ვეზარებ. არა და ძალიან გემრიელ ხაჭაპურებს ვაკეთებ. ასევე ვატოხებ გემრიელ ყავას და მოსწონს მამიკოს და მეზობლებს. მე ყავას კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის შენს ნუკრის ნაამბობი. მე წერალი ვიყო, წიგს დავწერდი ფიფქიაზე. ეს ფიფქია ვიქნებოდი მე. მეორე წელია დავდივარ წიგნობაში და იქაურობა ძალიან მომწონს. კითხულობ, წერ, ჭამ და ვისვენებ.
წიგნებაში ჩემი მასწავლებელს ქვია ქრისტინა. ის არის კეთილი, ბედნიერი, მოსიყვარულე და მზრუნველი. ბედნიერი იმიტომ გონია, რომ ყოველდღე ბედნიერი სახეა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, ბავშვებს დაურიგებდი წიგნებს და სათამაშოებს. ჩემი ყველა თამაშია ლოტო. ლოტოს ისე კარგად თამაშობ, რომ ჩემპიონის რო ჩატარდეს გავიმართო. სამოგზაუროდ შემოვნებით წავიდოდი ბაკურიანში და ამერიკაში. ყვავილები და მე ვგავაწერე ვეკლოვარდს. წინა მონაწილემ დამიტოვა აშეთი შეკეთ. მარიამი რო არ მეკვას, რამე რქმეოდა. მე მარიამი დამარქვა ბებიამ და ძალიან მომწონს ჩემი სახელი. მაგრამ მარიამი რო არ მეკვას, ვერქმეოდა ნიკა. ჩემ შვილებს დავარქმევ მაგდას და მელისას. ვიჭიარები. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას, რომელიც სუპერ ძალა უნდა რომ ქონდეს. მე მაგალითად მინდა გქონდეს ფრენის სუპერ ძალა. ფრენ რომ შემეძოს, აქედა პირდაპირ გავფრენდებოდი ბებიასთან იტალიაში. ბედნიერება არის სიკეთის გაკეთება, ადამიანებს ზრუნვა და დედიკოზე და მამიკოზე ჩახუტება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.